ჩემი დაყრა. ძალიან მოგვეწონა, ძალიან მაგარია. მე ბავშვობიდან ვუკრავ ჩემო ახალო მეგობრებო. ბიძა ჩემიც მყავდა მუსიკოსი. მეც მისი გენები მაქვს. გამარჯობა. მე ვარ თამარი ბუხრაშვილი. ზუსტად არ მახსოვს რამდენი წელი აქ ვმუშაობ. ალბათ 17 წელი აქ ვმუშაობ. აი დღემდე მოვდივარ კონტაქტში, დღემდე ვარ აქ. აი, გამარჯობა. მადლობა. რამდენიმე სტუდენტი მეუბნება, პირველად ხედავო. პირველად შემოვედიო შენთან შევეკითხეო და ძალიან მომწონს შენი ღიმილი ვარ. მეთქი მადლობა. აი ერთი სიტყვა რო ტკბილი მეჩმის, ეს ჩემთვის დიდს ნიშნავს. აი დიდი ნიშანია ჩემთვის, იმიტომ რომ ძალიან მომწონს. ჩემი ციხენი რო გინეცენი შინი. ხო კარგად არის და კი, მადლობა ძალიან. მე რო სამსახური არ მქონოდა, რა ალბათ ისევ გავაგრძელებდი სიმარტოობას და ისევ გავაგრძელებდი ტყეში სიარულს და შეირნობას. ტყეში სიარული გიყვართ? კი. ბავშვობიდან რა დედაცემი როდესაც გარეთ მუშვობდა ხოლმე, ბავშვები, ბევრი ბავშვები იყვნენ ოჯახში, მაგრამ არ უნდოდათ ჩემთან მეგობრობა და არც მე არ ვაწუხებდი ზედმეტად. და მივდიოდი ტყეში, სასეირნოდ, ბუნებაში, მთებში. და უკვე ვბრუნდებოდი სახლში. მე არავის არ ვაწუხებდი და არც მე არავინ არ მაწუხებდა. მოგბრძანე? კი ბატონო. რამდენი ის არის? 100. არ ვიცი, მომწონს. მომწონს ჩემი წარმატება. რამ უფრო და უფრო უკეთესი. მინდა რომ უფრო ბევრი გავაკეთო იმისთვის, რომ ჩემთვისაც, მეგობრებითვისაც, ოჯახისთვისაც, უფროსებითვისაც, დიასახლისებითვისაც და ასე შემდეგ. ძალიან მე მინდა რომ სულ დაკავებული ვიყო ყველაფერში. აი სულ მინდა, რავი, მე სულ ეგეთი ბუნების ხასიათი მაქვს და რა ვიცი. ხატვა არ გინდათ გააგრძელოთ, თუნდაც პროფესიულ დონეზე? ხატვა კი, როგორ ამიტომ მე ბავშვობიდან ვხატავ, არ მბეჭდდება ხატვა, როცა მინდა ვხატავ, როცა არ მაინც ვხატავ, იმიტომ რომ ვერთები ჩემთვის. აი რამდენიმე თქვენი საყვარელი ნახატი რომ გვაჩვენოთ და აი რატომ დახატეთ ან როგორ დახატეთ, მაგაზე რომ მოგვიყვეთ. იმდენია. რომელიც გინდათ. ეს ფრინველი დავხატე სკოლაში. მაგრამ უფრო ეს უფრო მიყვარს, იმიტომ რომ მეგონებებს მახსენებს, სკოლას მახსენებს და კარგი და ფერად ცხოვრება მახსენებს. ძალიან მომენატრა სკოლა, ეზო და ბავშვობა. იმედი მაქვს მომავალში აუცილებლად წავალ და ჩემ მეგობრებს გულს გავუთბობ. დედა მიიღებ. არ. მაცუხებ და რა გავაკეთო? არ ვიცი ტელეფონში სად ვნახო? 140, აი ეს ხო არა ეს არ არის. მშობელთა ხიდი. მგონი ეს არის. ნომერი არ წერია. მაგრამ მივწეროთ შეგვიძლია, ხო? ვიცი. სკოლის დამთავრების მერე აქ აღარ ვყოფილვარ. და მას მერე შეცვლილია თუ იგივენაირია? გარედან. შეცვლილია. ასე ძალიან არ იყო დასხატნული. რატო? შე? მე კარგად. ეხა ჩემო ვარ სიგნ. ხო. როგორ ხარ? როგორ ხარ? კარგად, შენ? მე კარგად. გამარჯობა. გამარჯობა, სიხარულებო, როგორ ხარ? კარგად. მე წინა ოთხშაბათს ამათ დავუყარი რაღაცეები. შენი დაგიკრავ. ძალიან ახალია. შენც დაგიკრავ. მერე, შენც დაგიკრავ. აუცილებლად. ძალიან გამიხარდება. 18 წლის წინ როცა ერთად გავიცანით ერთმანეთს. ხო. აი მაშინ მივხვდით რომ ერთმანეთისთვის აი მეგობრებისთვის როგორი სითბო და დამოკიდებულება გვქონდა. აი ეხლა შენ ყოველთვის გვახსოვს ერთმანეთი, ხათნი და კი, აბა რა სიხარული. ძალიან კარგი დროს ვატარებდით. არა ეგრეა. კი, აბა რა. გაგაკეთებინებ ნანიკო, მოსცე ცოტა ხანი? მოდი, მოდი, შეგიმოთ. მე ბაზე ზაზა. ეს ძიმე გააკეთე ჩემი ქალი. იმიტომ მე მიყავს აგისმენი მთელი. ეს არის ჩემი თავი. მაქვს წარბები შავი და თმაც შავი. ეს ვარ მე. ესეთი. ხო, კი, კი. კი. აი დავლავთ ამაზე. კი. მეორე ორშაბათი არ მოდი. მოდი ეს შემოვაბრალო და კამერა დაინახოთ, კაი? აი ესე. მოდი აი ესე. ლევან, აი ჩვენი კამერას. ახალ. აი, всё. მწიანად ვარ, შენ რა გინდა? გინდა თხუბო? რა ხარ? მოდი ვნახოთ. სადღაც და მუშაობ, სად მუშაობ? ვაკეში. ილია სახელმწიფო უნივერსიტეტში ვმუშაობ. რაზე, ქსეროქსზე? ქსეროქსზე. ხო. კმაყოფილი ხარ? კი. რა შედარებაა? ძალიან კარგი. სახლის დიდობა. ხო, დიდები ხართ უკვე და დიდები ხართ და ასე თუ ისე ეხლა. თამაშობ. ხო, ვისაც მუშაობა შევიძლია, რატომაც არა. 14 წელია დედა იტალიაში მუშაობს. ეხა მაისში ველოდები ჩამოდის. გულს გამithფობ, გამიტკბო. ა ისე წავა. ერთი თვის ჩამოდის. მინდა კარგად დასაქმებული ვიყო. და დედა იტალიაში აღარ წავიდა. დედამ ბევრი გააკეთა შვილისთვის. შვილმა ვერაფერი გააკეთა. აუცილებლად გავაკეთებ. მჯერა ჩემი თავის და მჯერა ჩემი პირით, ჩემი გულის, ჩემი გონებით და ჩემი შვილი. მე ძლიერი არა ვარ, ძირითადად. სუნთქვას. მაგრამ მინდა გითხრათ, რომ შეიძლება პატარა და ძლიერი ვარ, მაგრამ ყველაფერი ისე გამომივა. რა არის თამუნა ეს? დღეს ქოჩის დაბადების დღეა ჩემი გოგო, იუბილარი. წავედით. აი, ვითომ არის რა. ხო. იმიტომ რომ დღეს ქეთის დაბადების დღეა. მოიცა, მოიცა. ეხა ამანთობ და უცებ ჩააქრე. გილოცავთ ქეთი. დაბადების დღეს გილოცავ. განა ერთისა და ოსა ორ წეთა სიმრავლე, წეთა სიმრავლეს გისურვებ, ებარებოდე ხვეწაო. მადლობა. არა. შენ გაქვს? გილოცავ. რამდენი წლის ხარ? 15-ის. გილოცავ. მადლობა.